Çünkü amcaratın da vize obrot adamıyazı Romalmat Namdulat Arushvili kvalidatova sakartvelos intellektualur politikur da diplomatiur tsxovrebashi. Ame dartsmnebuleva rom 2021 წლის 9 ნოემბერს ყოველას განურჩეულად ამოთვი ნიშნის საქონდა ერთნაირი ემოციები და ეს იყო ემოციების საოცარი სინანულის რომ შენმა ქვეყანამ დაკარგა დიდი მოაზროვნე ადამიანი რომელსაც უამრავი პროფესიული რეგალიის მიღმა ჰქონდა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რამ ის იყო ძალიან ბევრი ადამიანის შეუცვლელი მასწავლებელი და სწორედ 9 ნოემბრის დილას გავიგეთ რომ გარდაიცვალა ბატონი გელა ჩარკვიანი ადამიანი რომელთანაც რამდენიმე წუთიანი შეხვედრაც კი საკმარისი იყო იმისთვის რომ ის შენს გულში და გონებაში დარჩენილიყო სამუდამოდ მე მქონდა მასთან ინტერვიუ ჩაწერის ბედნიერება და ნამდვილად დაუვიწყარი მოგონება ეს ჩემთვის და მასზე დღეს ვილაპარაკებთ მის შვილიშვილთან და ყველაზე დიდ მეგობართან ერთად ნანა ჩარკვიანია დღეს ახალი დღის სტუმარი დილო მშვიდობის ნანა დიდი მადლობა რომ მოხვედი ჩვენთან დაგვთანხმდი ინტერვიუზე ძალიან გვიხარია შენთან ესე პირისპირ შეხვედრა და მოდი დავიწყოთ ყველაფერი სულ თავიდან და გულისხმობ რა საკურველია ბავშვობას აი ბავშვობიდან რომელი კადრი გახსოვს ყველაზე მძაფრად ბაბუასთან დაკავშირებული აი ბაბუასთან ერთად მახსოვს პატარა მომენტები რაღაც ასაკამდე და რაღაც ასაკის მერე ანუ 6 წლის რო გავხდი მაშინ ყველაზე მეტად დამეგობრდი რადგან წამოყვანა ლონდონში და ეს 3 წელი იყო ჩვენი დაახლოების და ურთიერთობის მეგობრების წლები აი პიკი შეიძლება დაარქვათ მაგრამ ის იყო ჩემთვის ყველაზე სასიხარულო რომ ამ 3 წლის მერე ნომერო ვიწრდებოდი ყველანაირ ჩემი რაღაც ასაკობრივი ფაზა რო გავიარე მაინც გელა იყო ისეთივე მეგობარი და ესეთივე ბაბუა როგორც სულ პატარა ვიყავი მასთან ყოველთვის პატარა ნანა თქვენობდი თავს და ძალიან მომედნიერებთ დღემდე ნანა ძალიან საინტერესო არის შემდეგი რამ შენ გაიზარდე ოჯახში რომელსაც მრავალი თაობა მოაზროვნეები, ანუ აზრის გენიოსები ყავდა, კანდიდი, გელა, ირაკლი და შე და მე ესე აღვიქვა, რომ ალბათ უდიდესი ფუფუნება არის, რომ ასეთ ოჯახში იზრდები, მაგრამ ამ ყველაფერს, როდესაც აი ასეთი დიდი ადამიანები არიან შენი წინაპრები, რაღაც დამატებით პასუხისგებლობა წნეხი თუ მოგვა მადლობა, რომ მათ შორის გამიყვანეთ მეც, კრიტიკულ მოაზროვნეებში. წნეხზე მეტად ჩემთვის ეს იყო ყოველთვის მოტივაცია, ეს იყო ყოველთვის შეგრძნება, რომ მე უნდა ვიყო თუ არა იგივე დონის რამენაირად მაინც ახლოს, ანუ მე ძალიან დიდი დრო დაუთმე, თუნდაც იმ პროცესს, როდესაც ვირჩევდი რისი სწავლა მინდო და კარგია რომ ეგრე თქვით, იმიტომ რომ ზუსტად ახლა მე რასაც სწავლობ, არის კრიტიკული აზროვნებიდან გამომდინარე, როგორ უყუროთ ყველა დარგს, იქნება ფილოსოფია, პოლიტიკა, ხელოვნება და შესაბამისად მაქსიმალურად ვცდილობ, რომ არ ჩამორჩე და ყველანაირ ჩემ აღარ უმეტა დამატებითი პასუხისგებლობა ესე იგი კი და ყველანაირ ჩემ რესურს რომელიც საბედნიეროდ მაქვს მათგან დატოვებული ყველანაირად ვიყენებ და წურავ და ცდილობ ყოველდღე მეტი და მეტი დავამატო შენი ამჟამინდელი საქმიანობა ახსენე და რამდენადაც ვიცით ეს ძალიან მოსწონდა ეს არჩევანი თავის დროზე ბატონ გელას ხომ ასეა კი ძალიან გამიხარდა როდესაც საბოლოოდ რადგან ძალიან გრძელი პროცესია ყველა აბიტურიენტმა ალბათ იცის რომ ძალიან რთულია საბოლოოდ იმ დასკვნამდე მიხვიდა რა გინდა რომ გააკეთო სად გინდა რომ გააკეთო და გელა ძალიან ყოფილი იყო ჩემი არჩევნით რომ მედიოდი იტალიაში და რას სწავლობდი და ეგ ძალიან კარგია რომ ეგ გრძნობა დამიტოვა რომ ის ამაყობს ჩემ ნანა შენ ცოტა ხნის წინ გამოაქვეყნე ძალიან ემოციური წერილი ბაბუას შესახებ სადაც იხსენებ თქვენი ურთიერთობის ყველაზე მნიშვნელოვან ეპიზოდებს და ვისაც ეს ტექსტი არ წაუკითხავს მე მინდა ახლა მცირე ფრაგმენტი წავიკითხო მათთვის რომელიც აი ყველაზე მეტად მომხვდა თვალში ასე ვთქვათ რამდენი ადამიანი გიხსენებს როგორც მათ განმანათლებელს მაგარია რომ როგორც მასწავლებელი დარჩი ამდენ ადამიანს მაგრამ რა ვქნა და არ შემიძლია რომ გულში არ ჩავიცინო ჩემთვის ხომ სულ სხვა დონის მასწავლებელი იყავი ყველაზე მეტი მე დამიტოვე ეს არის ნანა ჩარკვიანის სიტყვები და სწორედ ამ მიმართულებით მინდა რომ დაგისვა ნანა შეკითხვა აი შეგიძლია გითხრა რა არის მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც დაგიტოვა გელა ჩარკვიანმა მესმის რომ ერთი კონკრეტული რამის გამოყოფა ძალიან რთულია ვინაიდან დიდ მოვლენას ეხება საქმე მაგრამ რომელს გამოყოფდი მათ შორის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც დამიტოვა გელამ არის მაგალითი შრომის ეთიკის და მაგალითი თუ როგორ უნდა მიხვიდე იმ მიზნებამდე რომელიც შენ თვითონ დაისახე იმიტომ რომ ყველა ჩვენთაგან გვაქვს რაღაც მიზნები, გვაქვს სურვილები, მაგრამ ყველა ვიკარგებით ხოლმე ძალიან ხშირად ამ პროცესში. და როდესაც უყურებდი შენ ისეთ ადამიანს როგორც არის გელა, რო ხედავ ისა რამდენ შრომას დებს
պատարա ու սակմեշի, պատարա կամոսվաշի։ Սաղուզմիս մոմզադեպաշից կիշ։ Սերամազելապարակ։ Սերամազելապարակ։ Սուստատ։ Այ համ շրոմիս էտիկիս � Ես տամշճակ ալազը մետատ խայլասկան ապսոլտուրը։ Նանա, գիտեղ ծերիլշի, ախսենիպ շերն բլոգրոտեպ սարած խովլիս մոմցոլի ծոդնա արեջ եվրել ուլդա ուպրով մետի ծերիա ու իդրեց իգնեպշի։ Այդ Շամդեք ես բլոգնոտ էվի գանույթարդա ինգլիսուր գրամատիկաշի, շամդեք գանույթարդա իստորիաշի, շամդեք գանույթարդա ենցիկլոպետի ուրալոցոննաշի, մերը գանույթարդա սոցիոլոգիաշի, դա էխլա մաքս մե ուբրալոտ գելա չարգույան Ուբրալոդ ուլիս մոմցվելի, ռոգորդ ստավծարը ինգի մոնդոքամը մի ավրում ուսխասիտ ուսորոչով, ուլիս մոմցվելի ծոտնարած ուար այլազը մատվորբելի ռոմ մակուստա շեմիզվել է նեպիս մերը ծավրունդը դա Նանա, ասև է շեն ամցերելշի ամբոպ հեսետ համեսրով խշիրատ գիսավուբրիա մաստան կալիս ռոլզ է, դա պրինցիպշի զուստ ադիցի, զուստ ատվորա դա ախլոբիտ մայինց ռոգորի կալի, դա զոգորը ադամյանի ունդու դա պատոն գելասրով գամխտար գելաստան նարմետ բեր ադամիանթեն թու ռասնիշնավց, ու իղա ադամիանի սուխոսանին ռասնիշնավց մերը ես եմ գենդերով ռոլ էպսը։ Դա ողոտվիս մեմ կոնդա գանցտարան բերատ մետիս գակետեպա մինդոդա ու իդրե մոլուդինի մետի ինպարմացիս տույս կոնոդաց ուտով մարաս ասխանդախան մեկ գոնարով արիկոց արո չեմ թույստա, շես բայմ սարամդ են ճարոց մի ու մարդ է գելաս պրոբլեմա դավարքոտ, իման չամամի կալի բարոմ գենդերուլի ռոլիս մի ու խետավա, չեմ ունդա իղ ադամիանի, ույսո ծխուրի է ինպորմացիա, ծխուրի է կանատլեպա դա, շեն դոտսաց ծխորոպեսը դրոշի ռոտսաց կանատլեպա, արի շեն թույս խելիս կուշի, ուալսը միսոց դոմի, շեն արպերի անունդա գիշլի դես խալս ամպորմացիս, մի գպաշի եսիքնեմա սոցիումիս գան մոցեմուլի առոց ռոլեպի, սոցիումիս գան մոցեմուլի ազրեպի, ռոմելի ձամբեր ադամիաս ուբրալոտ ուշլիս խալսրում գանույթարդես, իմ դոնեմ Նանա, մեմ այսետի ախմամակտա ալբատ բեորի դամերցվուն է բարով, գելա չարկույան իղո նեպիս մի էրի ասակիս ադամիանիս մեկով բարի, շե իմ ասակիս մեկով, իմ ասակ ադգադա իկցեղոտա դա խտեղոտա մերը ուշվալով չենի մեկով Հախլովիտ իգիվ է գոմարեով բաշի իկնև ոտա սավարահոտոտ մամա միսիս խրի, խոգ անդի դիս խրի ու ինտրոգ անդիտ մած զալիան դիդի ինտելեկտի գատասցա մաս, խոար ավլև դա խոմ էպ առարել շենսադա թավիս Համաշի սատաց գել ամբոպ սիտղաս, դա իրակլի մունդա գակեցոս ամսիտղաս է ռիտմա։ Ակսիմարում սլամբով սունդա մոյգոնոս ոկսիմարոր, թետրի առութի նախշիրի շավի թոպլի, ասա շեմ տեղ, դա այս տիտքոս մարդեղիտ համաշի առադա դրոդսած մանքանաս էլոտովիկ, սատմես է իրնով, ծալիան կարգի վարջուշի էլ ուտիս կաղսոս ես է, թե պատարա շեսիտ գոբեպիր, որ սուլ գատգեպա։ Մագարի ես սուլ գրձունով դիչեմ ոջախշի, թաո բեպիս ուրդի էրթովասրա, ուտիս ես է մոյխսենի էլ բոտադող, ուտիս ես է իկնեպա, դա եկ ձան բետնի էրիվարով եկ շեծ լես չեմ ուտմա։
Çöl vaxsenet, Romatoni Gela Çarkoyan'ı yığa Zaliyan Şromeli Katsi da Şromov'da Zaliyan Bevrs, Maçoris, Ahalc İgnebze, Bevri Mimartul'a bit, Mokret, Mokret, Çem Tuy Samşot Koşi Sainteresu, Ay Ahalc İgnebze Muşaubiz Procesi, Şen Uziyar Abdituara, Şen Sazırs, Da Azil Abdituara Garko Uldur Çevabs, Ahal Gazırda Kallis, Mkitxuelis da Misi Şuili Şuili Perspektividen. Da Tuy Tualis İnim da Kongratulşen iş ne pişensas? Nu gela didi hani zaten biyografiyu, politiku, historiyu cignep sadece çemi asgari ko dida drenovatori albat magram. Bos da zaten romani sadece xşiyat gök itka odam meda misrul teonasız. Personajı sahel ebzeraf spikrodit, situasya ebzeraf spikrodit rames kuarak sen efçemiz xoro bidan kuarariyo. Da ese şendek var. Uşvalad xazim inda gausoy mesturam da nişanlı ko çem tuiz gela seris prosesis nakhva. Ara, rastladım çem tuş altış nişanlı olarak Afrika'yı ve kalori adam yani daha çok tahmin etmeye çalışıyorum. Muhtemelen zararı sustad iskmar etmem çirde boda. Nurum dame xweza. Nurum deni arıtsı Jack lakani tanıda da ikit xodam deni tanıda ders mındır o sitwa. Araları iseti zliyer o kurtçan ganiye de zanar tuliyer o pikriyse gadmoste. Titmiş şeyotsle beliye. Mindodak altısro es in denad dame xweza ro çemi pikri de çemi sitwa erti de güve nişnalı bas zan muadgendes. Şesama misat, rodosat xeda o diro gela ramden redaktire basuk etevda misnat, ezda ramdenat beurger, stil obdarom, minimal ursit qobamda da ayqana tavisi nazari, xtebodi, eg tvisaba ramdenat mishlonia da ramdenat cirdeba da rom mets gameketebina. Şesama misat, ez tserili saidanits modis chem blogidan, zustad magas emsakhureba da egets, ratkomanda, gelas gadmanashti. Ana, doğru tserili, zaten zaliyen çamça aluzya, Marcus Aurelius da komando şoruz. Şeni azrit, şen çoğuru basay, bu kadar hedo samu malot. İlk ne ba gela çarkuyani, ama Marcus Aurelius. Meti maksrom Marcus Aurelius çünkü zaten nişanlı adamiyani yarı da zaten beur rahatsız armu adgen. Stres aluzya mı toy ko zaten nişanlı çünkü simit orası ko çünkü soru zaten didi adamiyanis. Ese rahatsız ert ertplangza da kene bata. Me vitsiram survili aram kohut survili aram et motivasyon maksrom maksimal olarak aklıs mevide am plank tanda maksimal olarak çözlorum. Eseti adamiyani bistüsi medya Marcus'i tiyamakas. Çünkü sağmak ovik. Çünkü sabır nın alamadıysa sasrolis gelen magram vidre davas rolup çünkü sabır manam da main tarasab sarış tuara işeti ram rishit kmat gindo da babu asfista ubrald vermu asare to oyla prisk maşedzeli prensip şu vidre kondamış saşuyla. It's true main strad main qualities gaks snobarom sakmarisi artkuyan gindo qualities rom meti utraşen sakvaral adamianebs me ubrald mamshidebs is fakti. Rom xşirat vela para kebadi, xşirat tzerdi tzerileps da, yam tzerilepsi qolutis çanda rom, çuen natsarunda mıxtes qolferi natkami konda da qolferi kargat vitsodi toruvem. Da arts mixariya ro esem şvitat da amaqat davtovet ragatsnera dertvanet. Amitomats xa ar shevtsulidi aropes. Vitsi rom ese onda da tvitonats. Nana, როგორც თქვი, ანუ გელა იყო ადამიანი, რომელმაც ესე პირველი ბიძგი მოქცა იმისკენ, რომ ეს ღრმა ინტელექტუალური ცოდნა შეგეძინა ლონდონიც ახსენე და წიგში თავის ერთ-ერთ ბოლო წიგში უწერია, რომ როგორ შეიძლება ვისწავლოთ და მეორე შემდგომ როგორ ვასწავლოთ, აქვს დაწერილი ის თუ როგორ შეიძლება ინგლისური ენა შევისწავლოთ და შემდგომ ეს ცოდნა გადავწეთ და ზუსტად ამიტომ იქაც ახსენებს, რომ შენ წაგიყვანა ლონდონში იმისთვის, რომ ინგლისური ენის სული შეგეგრძნო. აი ეს მე წარმოვიდგინე შენი პირველი ეგეთი რაღაც დიდი გამოწვევა იყო ამ ზღვა მასალასთან, როგორც თქვი, თან არც ფლობდი ინგლისურს ისე ხო საწესზე. აი ამით დაიწყო ყველაფერი. რა გამოცდილება იყო ეს შენთვის? Ну, чемთვის იყო პირველი კლასი ეს, ანუ чемთვის მარტო ენა არ იყო, ყველაფერი ახალი იყო საერთოდ, დაწესებულები იყო, დაწესებულებები ყველაფერი და შესაბამისად ეს იყო პირველი მომენტი, სადაც მე მივხვდი, რომ ყოფითობაში ხდება ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაცები, ანუ ენის შესწავლა, რამდენი, არ ვიცი, დიკენსი ან Hemingway არ უნდა წამიკითხა, ვერ ვისწავლიდი ისე კარგად ინგლისურს, მე რომ ყოველდღიური მოვლენების აღწერა არ დამჭირვებოდა და ყოველდღე რაღაც მინიმალური ინფორმაციის გადმოცემა არ დამჭირვებოდა. შესაბამისად, რადგან მე ეს ამ ყოფითობაში შევძელი ინგლისურის სწავლა, ყოველთვის ვიცოდი, რომ ჭირდებოდა ასევე დახვეწა ყველაფრის და რაღაც ინტელექტუალური
ვიზუალურადაც დახვეწაენის და გელამაში ყოველთვის მეხმარებოდა და ყოველთვის ხაზს უსვამდა რომ ყოველთვის უნდა დაიჭირო ამის ბალანსი, მაგრამ ხო, ნამდვილად შეძლო რომ ინგლისური ენის სული შემეგრძნო. კიდე რა არის საინტერესო, აი სტანდარტული кейსები, ასე ვთქვათ, რომ განვიხილოთ ბაბუას და შვილიშვილის ურთიერთობას გულისხმობ რაღაცა არის თემები, რომლებსაც ჩვეულებრივ ლაპარაკობთ ხოლმე ბაბუებთან, მაგრამ თქვენი საუბრის თემები იყო განსხვავებული. ამაზეც წერ შენს წერილში. აი რაზე ლაპარაკობდით ყველაზე ხშირად? Ჩვენი საუბრები სულ იყო ბილინგვალური და სულ იყო უბრალოდ გახსენება იყო სულ. იმიტომ რომ ძალიან მალე ილება ის აწყოში სალაპარაკო ამბები. როგორც კი მორჩება ეს დილის პირველი ნახევარი, ეგრევე უბრუნდებოდით იმას რა ვისწავლეთ, რა უნდა ვისწავლოთ, რა უნდა გავაკეთოთ, როგორ უნდა შევცვალოთ. ქალის როლზე საუბარი იქნება, მამაკაცის როლზე საუბარი იქნება, იქნება თუ როგორ მიდის ქვეყანა წინ, როგორ მიდის ქვეყანა უკან. პოლიტიკური პროცესების განხილვა მათ შორის და ასე შემდეგ. ყველაფრის განხილვა ქონდა და ეგ არის ისეთი მომენტები, რომელიც ყველაზე მეტად მინდა, რომ ეს შემძლოს, რომ ვუყურო და გადავახვე, იმიტომ რომ ხშირად არის, რომ პატარა ხარ და არ გინდა მოსმენა და ყავას ალევა გინდა და რაღაც, მაგრამ არც იმ ოთახში ძილი გინდოდა, სადაც უამრავი ადამიანის ფოტო იყო გამოკროლი და საერთოდ ვერ ხდებოდი, რატომ იყურებ სტალინს. და ეხლა ერთი სული მაქვს, რომ მაგ ოთახში შევიდე ხოლმე და ყოველფერი დავათვალიე, რომ ესეთი ალბათ მაინც ცხოვრობ. ნანა, შენ რომში სწავლობ თუ სწორად მახსოვს, ხო? შენს აი სამომავლო გეგმებზე რო გითხრა, აი კონკრეტულად რა საქმიანობ ხარ და რა გინდა რო გააკეთო? და შენი გეგმები უკავშირდება თუ არა ჩვენს ქვეყანას, ესეც საინტერესოა. ჩემი გეგმები აუცილებლად უკავშირდება ჩვენ ქვეყანას და ერთი სული მაქვს, რომ მე მივიღო ეს შესაბამისი განათლება და ჩამოვიდე უკან. რაც შეეხება რა გეგმები მაქვს, მინდა რომ ძალიან დავხვეწო ჩემი თავი აი იმ სფეროებში ზუსტად, რომელშიც მგონია რომ ყველაზე დიდი წინსვლა გვჭირდება. მგონია რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ შევიცვლოთ ზუსტად აქამდე რაც ვახსენეთ ჩემი ნაფიქრი სრულფასოვნად გადმოცემა, სამალო იდეებზე ფიქრი არ ყოფნა თითქოს რაღაცა ის შეშინებულ მდგომარეობაში, რასაც ხშირად ხედავ რომ ვართ და მინდა რომ თავისუფლება ვისწავლო რაღაცნაირად და ეს არ არის უბრალოდ რაღაც გაკვეთილი და არ არის უბრალოდ რაღაცა დარგი, ეს არის ცხოვრება და მაქსიმალურად მინდა რომ მოვიმზადო ამ შემდეგი წლებისთვის და იმედია შევწლებ. მე დარწმუნებული ვარ რომ შეიძლება და ყველაფერი გამოგება, ჩვენ ყველა გეგმაში გისურვებ წარმატებას, გულშემატკივრობ ძალიან, მაყურებელს კი შევახსენებ რომ ნანა ჩარკვიანი არაჩვეულებრივი გოგო იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და ეს იყო საუკეთესოდ გახსენება ალბათ გელა ჩარკვიანის, იმიტომ რომ ჩემი აზრით ვერავინ ილაპარაკებს იმაზე უკეთ ბატონ გელაზე, ვიდრე ამას ახერხებს ნანა ჩარკვიანი. მადლობა. მისი საუკეთესო მეგობარი. მისი საუკეთესო მეგობარი, საკურელია. მადლობა ნანას კიდევ ერთხელ.